როგორ აფასებენ საქართველოში და კახეთის რეგიონში ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებს მართველი გუნდის და ოპოზიციის წარმომადგენლები და შედგება თუ არა დებატები დიალოგში კოალიცია ქართული ოცნების და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ადგილობრივ ლიდერებს შორის. ეს თელავია კონკურსი პროფესიონალი და მოყვარული ფოტოგრაფებისთვის. თვითმართველი ქალაქ თელავის მერიის ახალი ინიციატივის შესახებ გადაცემის მეორე ნაწილში. იყურეთ პარასკევს საღამოს 9-ის ნახევარზე, თანამგზავრის პირდაპირ ეთერში და დაგვირეკეთ ტელეფონის ნომერზე 23 28 95.